მაგისტრამდე მეგობრებო, დღევანდელი პოსტსისტემატიკა კომბინირებული სისტემები. კომბინირებული სისტემების ნაირსახეობა მრავალფეროვანია. მითუმეტეს 21 საუკუნეში და თანამედროვე ჰიდრავლიკურ სისტემებში, რაც ყველაზე აქტუალურია, ხო? ტრილარგამიდეის სამსვლიანი თერმოსტატიკული კვანძების მეშვეობით ეს არის აუცილებელი მიმართულება, რადგანაც პირდაპირ პროპორციულია არის არსებულ სისტემებში. სამსვლიანი თერმოსტატიკული მართვა სისტემებისთვის მითუმეტეს კომბინირებული სისტემებში აუცილებელია, რადგანაც აქ მითუმეტეს როცა გვაქვს კერძო შემთხვევაში არსებულ სქემატიკაზე შემოკვირდებით, რომ აქვს კომბინირებული სისტემა, ყავსაწვავზე მომუშავე ქვები პლუს ელექტროქვები, აქ აუცილებელია და როცა აუცილებელი ასე ვიტყოდე, როცა აქვს ყავსაწვავზე მომუშავე ქვავს თბომსვლელი თუჯის, ხო, თუჯის ცვალებადობა ტემპერატურის გაფართოების მითუმეტეს ეგრეთ წოდებული შოკური განსხვავება 20-25 გრადუსი არის სახიფათო, რადგანაც ეგრეთ წოდებული თბომსვლელი ყავსაწვავზე მომუშავე ქვავზე ქვავი მომხედველობაში, უფრო სწორად მისი კონკრეტულად თბომსვლელი წყობრიდან არაა, ის უბრალოდ პრინციპში შედება. ამიტომ თანამედროვეობა ისაა, რომ ყავსაწვავზე რაც არ უნდა იყოს, ხო, კომბინირებული სისტემაში მიმართულება სტარტე პირველი პირველ ხარისხოვანი, ეს არის ყავსაწვავზე მომუშავე ქვავი, როცა გვაქვს მისი აუცილებელი არის ერთადერთი ის რაც არის აქსიომა პრინციპში და რაც უნდა დავემახსოვროთ, ეს არის მისი ეგრეთ წოდებული ცივი, ვაკვირდებით, ხო, ცივი აბრატკის დაცვა. ცივი აბრატკის დაცვა ეგრეთ წოდებული ტემპერატურული შოკისთვის. ცივი აბრატკის დაცვა ქვია იმას, რომ პირველად ეგრეთ წოდებულ წრეში ტემპერატურა სამ არ განხორციელდება ის პროცესი, რასაც ქვია ტემპერატურული აღქმა აბრატკაში, ხო, როცა მიიღეს თერმოსტატიკული ამ შემთხვევაში, ხო, ეს აუცილებელი ბევრი პრინციპში და გაჩვენეთ უკვე, რომ ეს არის არსებული, რაც ხელში მიჭრას, ეს არის ეგრეთ წოდებული გამანაწილებელი, არის შემრევი, არის გამანაწილებელი. ეს ახლა სქემატურად აქ რაც დატანებული ცივი აბრატკის დაცვის შემთხვევაში და არა ტემპერატურული მომზადება სისტემისთვის, აქ უნდა გამოვიყენოთ ყოველთვის ეგრეთ წოდება ზუსტად ეს კონკრეტული მოდული, უნდა გამოვიყენოთ პანაშაზე, ზუსტად როგორც არის აღნიშნული რა. როგორ უნდა ხელში თერმოსტატიკული სამსვლიანი ეგრეთ წოდებული უკვე შემრევი, ხო, ეს არის გამანაწილებელი, არის შემრევი, ის იქნებოდა დამონტაჟებული აბრატკაში. რაც შეიძლება ნასოსის თანმიმდევრობა გვექნება ეს დამონტაჟებული პანაშაზე თუ აბრატკაზე, არსებითი მნიშვნელობა კვანძისთვის, ხო, მიმართულებისთვის არ არის. ერთადერთი მიმართულება არის ყავსაწვავზე მომუშავე ქვაბის შემთხვევაში, ეს უნდა გავითვალისწინოთ, რომ მისი გადადუღების ალბათობა მითუმეტეს 20 არის დენისასვლის შემთხვევა. უმეტეს შემთხვევაში 99% შეიძლება ითქვას ის, რომ მოუწესრიგებელი სისტემა არის და მას არ დაიცავს, ვერანაირად დაიცავს, ხოლოდ ის ეგრეთ წოდებული სამეული, ხო, სადაც უკვე არის ავტომატური ჰარის გამოშვება ფეთქებადი, როცა გვაქვს კრიტიკული ტემპერატურა, ეს რას ნიშნავს, ნახეთ მეგობრებო, როცა გვაქვს კრიტიკული ტემპერატურა ყავსაწვავზე მომუშავე ქვაბში, არა და გვექნება, ხო, დაუშვა წარმოიდგინეთ ის მომენტი, ჩართული გვაქვს ქვაბი, დენის მიწოდება გვაქვს, განხორციელებული საციркуляციონაზოსი მუშაობს, ასული არის მუშა რეჟიმზე 85, ხო, რაც არა პრინციპში გასაკვირი, რადგანაც ქვაბის ტემპერატურული მართვა უმეტეს შემთხვევაში არის ძალიან ინერციული, ინერციული ქვია იმას, ხო, ლავინაობრაზა, ის როცა არის ლავინაობრაზა, რას ქვია, ის როცა არის გასული ნაუშად 80 გრადუსზე, ამ შემთხვევაში გაითიშება დენი, გაითიშება ნასოსის საციркуляციო და აღარ მოხდება მატარებლის გადაადგილება, ის უბრალოდ გადავა გადადუღებაზე, მაგრამ ლავინაობრაზა ეს ტერმინოლოგია ზუსტად იმას ნიშნავს, რომ ის ზუსტად ერთ წუთის ციკლშიც, ხო, მითუმეტეს როცა გვაქვს ამ შემთხვევაში კონკრეტულ პროექტზე გვექნება და ამას ვიხილავთ უკვე პრაქტიკული მხრიდანაც, როგორ იქნება განხორციელებული დაბოლოებას, სვანეთის პროექტის დაბოლოებას აუცილებლად ვიხილავთ, ეს არის ზუსტად მისი პროექტი. გადადის, აი, ლავინაობრაზა ქვია, ზუსტად იმას რომ დაუბრუნდეთ თემატიკას, ერთ წუთში გადადის დუღილში 150 კილოვატიანი ქვაბის შემთხვევაში, ხო, და წარმოიდგინე რამდენად ტევადობა აქვს, ტევადობა აქვს არსებულ ქვავს, ხო, თვალმატარების გადაადგილება აღარ განხორციელდება. ეგრეთ წოდებული გრავიტაციული სისტემა უმეტეს შემთხვევაში არის გათვალისწინებული, მაგრამ ეს დაცვითი პროცესი შეიძლება პრინციპში ამის მოტივირება და მოგვარება, მაგრამ ძირითად შემთხვევაში თანამედროვე ჰიდრავლიკურ სისტემებში, კომბინირებულ სისტემებში, ყავსაწვავზე მომუშავე ქვაბის საციркуляციო ნასოსი უნდა იყოს აუცილებლად ეგრეთ წოდებული IBP-ზე, ხო, IBP ნიშნავს უწყვეტი დენის წყარო, ხო, ის უშენ ბესპირებულ ნაპირთან, რადგანაც პრინციპში დენის წასვლის შემთხვევაში საციркуляციო ნასოსი ყოველთვის უნდა იყოს მომუშავე.
რადგანაც მოხდეს, არ მოხდეს უბრალოდ რადგანადუღება და განხორციელდეს თვო მატარებლის განადგილება. სავსვიანი თერმოსტატიკული შემრევი კლაპანის დამონტაჟება პანელშაზე არსებითად მნიშვნელოვანია, იმიტომ არის, რომ ნახეთ მას მიმართულება აქვს პრესში, ხო, აი კონკრეტული მიმართულება, კონკრეტული კლაპანია და ახორციელებს რას, ხო? ის პირველად წრეს ეს არის ეგეც წოდებული, ან აქ, ან ეს პორტი, ან ეს პორტი გახსნილი, ან ეს პორტი გახსნილი, ხო? ეს ნიშნავს იმას, რომ სამა ტემპერატურა აბრატკაზე არ მოვა, უბრალოდ ტემპერატურის ნიშნული ზუსტად იმ 60 გრადუსზე არ გაიხსნება არსებული პორტი. ეს სქემატიკურად წარმოვიდგინოთ, ნახეთ მე გეუბნები, რომ ეს ტრიალებს აი ამ პატარა წრეში. პატარა წრეში ტრიალებს, მაგრამ ის სამ თერმოსტატიკული თავაკი არ აღიქოს აბრატკაზე ტემპერატურის მოსვლა 60 გრადუსს. 60 გრადუსის შემთხვევაში უკვე ეს ნიშნავს ის, რომ სისტემური ტევადობა, ხო, ამას აქვს. 150-იან სხვადასხვა მოდელები, საშუალოდ პრინციპში საერთოდ 150-იან კილოვატიან კვადრატის შემთხვევაში აქ ტევადობა წყლის გვაქვს სადღაც 65-70 ლიტრამდე უკვე თვითონ ქვაბში, ხო, თვითონ ქვაბში ეს ტევადური ტემპერატურა და წყლის მომზადებული ტემპერატურა სხვაობა როცა იქნება თანაფარდობაში, თანაფარდობაში ნიშნავს ის, რომ პანელშიდან გამოსული უკვე და აბრატკაზე მოსული ტემპერატურა როცა არის 60, ეს იგი მთლიანად არის ქვაბში ის მოცულობა, წყლის მოცულობა თვომატარებელი წყლის ანტიფრიზი იქნება თუ არა აღნიშნული გასწელებული ხოლმე ამ შემთხვევაში იქნება უკვე მთავარი პორტი და უკვე მიეწოდება სისტემას, მაგრამ ამასობაში სისტემა გაჩერებული გვაქვს უმეტეს შემთხვევაში და ტემპერატურული თერმოსტატიკული და თერმოსტატიკული კლაპანის ხო გადაგეწოდებული მთავარი პორტის გახსნის შემთხვევაში მაინც იქნება ცვალებადობა ტემპერატურული, მაგრამ ეს შოკური არ იქნება, რადგანაც პრინციპში ეს ციკლი სადაც იქნება 9:40 40 წუთი, იმიტომ რომ პანელში როცა გავახა სისტემა, სისტემა გაჩერებულია, წარმოვიდგინოთ, ჩაერთო სისტემა, წყლის ტემპერატურა უკვე ავიდა ქვაბზე, იმიტომ რომ სამსვენი კლაპანის შემთხვევაში არის უკვე 70 ლიტრა, ზუსტად აი 70 ლიტრა სამა პრინციპში ეს ტემპერატურის მაჩვენებელი თიანი სისტემური არ მოვა აბრატკაზე და არ გაუთანამრავლებდა, არ გაუთანამრავლებდა ზუსტად ისე, რომ იყოს მიწოდება 70-75, ხო, 80 გრადუსზე და ამ შემთხვევაში 70 გრადუსი, 75, ან პირიქით 70-60, ხო, ეს დამოკიდებული არის შეიძლება ქვაბის ქვაბიდან მიწოდებული ტემპერატურას, ხო, ტემპერატურის მომზადება სხვა თემატიკაა, მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა, ხო, ის პორცია-პორციები, ხო, ნახეთ რა ხდება, ჩაითო ქვაბი, გაისროლა პორცია, რომ სიყოს გაჩერებული სისტემა ტემპერატურის ხოვა, რა თქმა უნდა, კრიტიკული იქნება, იმიტომ რომ ახლა გაჩერებული სისტემაში დაუშვათ 20 გრადუსი შეიძლება იყოს, 15 გრადუსი შეიძლება იყოს, სისტემური თვომატარებლის ამინდა წყლის ანტიფრიზის არა კიდევ ჯერ ძახი მნიშვნელობა მოვიდა აბრატკაზე, მაგრამ აბრატკის საქმის შემთხვევაში ის თანმიმდევრულად, ნუ დაწმით არ იკითება ის თანმიმდევრულად, ის პორცია ზაატარიალებს მოიტანს ის ამ რეჟიმში, პრინციპში რომ სალამ თლიანად სისტემურად არ იქნება გათანამებული ტემპერატურა პანაშა და მიწოდება და აბრატკას შორის. აი ამ შემთხვევაში ქვია უკვე ამას, რომ ჯერ ესეთი ქვაბი არ მუშაობს აკონდენსაციო რეჟიმზე, ეს არის ის მიმართულება ზუსტად და დაცვა, ამიტომაც ქვია ეწოდებული აბრატკის, სივი აბრატკის დაცვა, იმიტომ რომ ხარცაზოზე მომუშავე ქვაბის სააკონდენსაციო რეჟიმზე მუშაობა არის მავნე, იმიტომ რომ ისე მიმართულება არ უნდა იყოს, მის მიმართულება უბრალოდ დამოკიდებული არის იმაზე, რომ მოხდეს შავი წვა, რადგანაც კამერაში ეს ფისოვანი მასის ათვისება, ხო, ათვისება არ მოხდეს და ფონსული, ფონსულის ისედაც 75-85%-იანი კაპედი, ხო, მისე ჭარბე მაჩვენებელი, ხო, კოეფიციენტი, ჭარბე მაჩვენებელის კოეფიციენტი ყარსაზოზე მომუშავე ქვაბის არის 60-75%-ამდე და იმ 60-75%-ს თუ კიდე გამოაგდება ის რესურსი 10-15% ზუსტად იმ შემთხვევაში, რომ ამუშავებთ მას ეგეწოდებულ ციმაბრატკაზე, მისი მიმართულება იქნება უკვე სისტემისთვის მავნე, რადგანაც ის მონაცემები უკვე რაღაც აღარ მიეწოდება სისტემას. კერძო შემთხვევაში, ახლა კერძო პროექტი ჩვენ გვექნება კომბინირებული ყარსაზოზე მომუშავე პლუს ელექტროქვაბი, ელექტროქვაბი ჩართული სისტემურად იქნება, ხო, მიმართულება გვაქვს, სამი მიმართულება საერთოდ პარალელური დაერთება, თამინდერული კასკადური ეგეწოდებული დაერთება და გვაქვს ეგეწოდებული პრიორიტეტი. პრიორიტეტი ნიშნავს უმეტეს შემთხვევაში ჩვენ მეზობელ ქვეყნებში გამოიყენება, რადგანაც გვაქვს ეგეწოდებული ღამის ტარიფიკაცია, ღამის ზარიფიკაციის შემთხვევაში გვეძლევა იმის საშუალება, რომ მით უმეტეს რომ გავხდეთ კაშიგარები, ჩაქრობის პარსაძოს მომუშავე ქვეყნებში ჩაქრო ჩაცხრობს, ხო, ჩაიწვა შეშა, ეს ნიშნავს იმას, რომ აიწვა შეშა, ახორციელებს, აღარ ხდება უკვე სისტემური ტემპერატურის მიწოდება, მონაწილეობას იღებს უკვე ელექტროქვაბი მუშაობაში. აი ეს ღამის პრიორიტეტი ქვია
ამას დღის გამის ტარიფით, გამის ტარიფიკაციაზე უკვე გადადის ელექტროქვაბი ავტომატურად და ირის უკვე მონაწილეობას სისტემურად, ჩამოვა დილის რეჟიმში, დილის ტარიფიკაციის შესვლის შემთხვევაში უკვე ეს ტაიმერითაც ყენდება პრინციპში და პრიორიტეტული ტაიმერი მიმართულება არის, ტაიმერითაც ხორციელდება დროის განსაზღვრით, ან ხდება პირაპირი მიმართულებით, ტემპერატურა დაეცა 40 გრადუსზე ქვემოთ, ესე კამერაში აღარ ხდება წვა, შეშავ არა, აკვანაში აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ აგრეგატი უკვე გამოსული არის ხო პრინციპში და გამოსული არის სისტემურად უკვე არის ფუნქციონალი და მონაწილეობას იღებს უკვე ელექტროქვაბი ავტომატურად. ამ პირიქით მე შეყრის შემთხვევაში, აკვანაში შეყრის შემთხვევაში, საწვავის შეყრის შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა, ავა ტემპერატურა გადასდება 40 გრადუს, ჩაერთვება ავტომატურად ელექტრო, გაითიშება უბრალოდ ავტომატურად ელექტროქვაბი, ეს არის პრიორიტეტული. ამ შემთხვევაში იქნება აწყობილი სისტემა ერთნაცვლზე, პრიორიტეტული აქ არსებულ სისტემაზე აღჭირდება, რადგანაც ჯერ ისეთი საციკულაციო ნასოსის მიმართულება არის უკვე ის რო შერჩეულია ჩვენ სისტემაში, ის ყოველთვის არის მოცულობით და გაწოდებული ნაპოვნით ყოველთვის შერჩეული. კარსაწოზე მომუშავე ქვაბი არის შესაბამისად მორგებული უკვე სისტემაზე და ელექტროქვაბი რა თქმა უნდა პრინციპში ისიც პირაპირ პროპორციულად არის მორგებული არსებულ სისტემაზე. ამიტომ დანაკარგები მიზერული აქ იმ შემთხვევაში, როცა უკვე გამოდის კარსაწოზე მომუშავე ქვაბი, არის გაჩერებული და მუშაობს ელექტროქვაბი, უბრალოდ სისტემურად ისე განხორციელდება, რომ არ განხორციელდება გატარება კონსულაში ფასადზე მომუშავე ქვამისას, რადგანაც ის პირაპირ პროპორციულად უკვე დაკარგავს და გვექნება დანაკარგი სისტემური. ამიტომაც აქ გვექნება პრიორიტეტული, ის პრიორიტეტულად გამოვიყენოთ ეგრეთწოდებული სამსვლიანი, უბრალოდ სამეული, ხო, ავტომატურად არის გამოშვები მანომეტრი და ეგრეთწოდებული ფეთქებადი კლაპანი, რომელიც ავტომატურად გვაზრის იმის საშუალებას, რომ სისტემა იყოს დაცული, აღარ დაჭედება მეორე არსებულ სისტემას. საერთო სისტემაში ყოველთვის უნდა იყოს მეგობრებო მორგებული ყველაფერი, რომ არ იყოს გადაჭარბებული, არა ზუსტად სული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ის უნდა იყოს მორგებული სისტემაზე და არა ისე, რომ საერთოდ რაღაცა სქემატიკურად, რაღაცა სურათების ალბათობით, რაღაცების ასე ვთქვათ პრინციპში შეთხზის ალბათობით, ხო? სისტემურად იქნება სისტემას მიწოდება ანტიფრიზი, რადგანაც სვანეთია, ხვდებით ხომ აღმთიან რეგიონებში, ეს არის აუცილებელი მოთხოვნილება, ნასოსი, ხოლო ავტომატური მიწოდებით არა, ეს არის სისტემური შევსება, საფართოებელი აუზი, შესაბამისად სისტემაზე იქნება მორგებული და სერვის საოცრებელია, რადგან ყველაფერი ხდება სისტემაში, ფილტრი უნდა იყოს ერთი მიმართულება არის ეგეთწოდებული, ხო? თან კომბინირებული იქნება ფილტრი, ეგეთწოდებული დეშლამატორი, ხო? დეშლამატორი კი არა, გვექნება იმის საშუალება, რომ აქედან გამოიდენოს და არ გახორციელდეს, არ გახორციელდეს უბრალოდ შლამის დაგროვება სისტემაში, ამიტომ ეს აქედან გამოიდენება, იქნება პირაპირი მიმართულება. ყოა კიდე იმის საშუალება, რომ დაუშვათ აქ მიზმეთ ზავრატკაზე იქნება დამონტაჟებული, დამონტაჟდეს იგივენაირად პრინციპში დუპლი ან ტემპერატურის განკონტროლების საშუალებით რატომაც არა შეგვიძლია დავამატოჟოთ აქ ეგრეთწოდებული თერმომეტრი. გახორციელდება მიმართულება ის, რომ გავაკონტროლებთ პანდაშას და აბრატკას შორის ზღვარს ტემპერატურულს. ეს არის ესეც დეშლამატორი, ვაგვირდებით ხო რატომ ქვია დეშლამატორი, იმიტომ რომ ესებული ზუსტად ეს სეთკა შესაბამისი ნიკონებში არის მორგებული სისტემაზე, დაგროვების შემთხვევაში გვეძლევა იმის საშუალება, რომ გაიხსნას უკანე, გამოიდენოს შლამი. ფილტრი, დეშლამატორი ორი ერთში. საციკულაციო ნასოსი, ხო, ამასობაში ეს უცვლელი არის პრინციპში და ყოველს უნდა იყოს მორგებული სისტემაზე, ხო, საციკულაციო ნასოსი ახლა ზოგადად მაგალითს მოგონებული სხვადასხვაის ძალიან მშვენიერი ნასოსებია და მიყვარს ეს ალფა მიმართულება, გროფოსის გამოყენება, რადგანაც ეს არის სიხშირული მიმართულება და თვითონაც ვიზუალითაც არის მშვენიერი, ხო, ამიტომაც საციკულაციო ნასოსი სისტემურადაც იქნება ერთი, ხო, რადგან სისტემა გვექნება აწყობილი ისე, რომ აი ზუსტად აი ნიშნებზე ვაგვირდებით, ხო, დაკეტვის შემთხვევაში გადაადგილება ნაკადების აქ აღარ განხორციელდება, განხორციელდება უკვე იძულებით სისტემაში, ყოველს ლაფორის სისტემაში უნდა იყოს განხორციელებული იძულებითი მოძრაობა. იძულებითი მოძრაობა ზუსტად არის მორგებული თანამედროვე ჰიდრავლიკურ სისტემებზე. არ უნდა იყოს პარაზიტული გადაადგილება ნაკადების, შესაბამისად მას მოყვება და დანაკარგები არც ელექტროქვაბში არ უნდა განხორციელდეს, არც პასაზოზე მომუშავე ქვაბზე არ უნდა განხორციელდეს, რადგანაც გვექნება უბრალოდ სისტემური დანაკარგები. ამიტომ ერთი მიმართულება, ხო, უკანები ხა პრინციპში ყველაფერი არ არის ასახული, ერთადერთი კიდე მიმართულება აქ არა დატანებული პრინციპში, მაგრამ არის უკვე აღნიშნული, ხო, ამასაც კი კომპლექსურად არის სულ კომბინირებულად ვინიტი და ეგრეთწოდებული კლაპანი, რომელიც არ მოსწრებს იმის საშუალებას, რომ როცა დამკვეთს პრინციპში დაავიწყდება ნაოჟად ელექტროქვაბის თვითონ თვითნებურადაც, როცა ელექტროქვაბის დათიშვის შემთხვევაში არ გახორციელდეს ზუსტად ეს პარაზიტული
მოძრაობა, რადგანაც ის ფიზიკა ჰიდრავლიკა არ იცვლება, ფიზიკა არ იცვლება, იტრიალებს აი ამ პატარა წრეზე, ხო? ამიტომ აპრიორიტეტული პოზიცია უნდა იყოს სისტემური, სისტემა უნდა ვამუშაოთ და არა ქვაბი ქვაბთან დავაკავშიროთ. ამიტომ იქნება ეგეწოდებული უკუსარქველი გამონტაჟებული ერთ ხარესას და მეორე ხარესას, რადგანაც პირიქით როცა ელექტრო ქვაბი ჩაერთობა, არ გახოცილდეს ამ ონკანის დაკეტვის შემთხვევაში, არ გახოცილდეს უკუტრიალი სისტემური ქვაბი და რადგანაც არ გინაჩვენებს პარაზიტული დანაკარგები. თანამედროვე სისტემებში ერთი აუცილებელი კიდე მიმართულება არის და სხვათაშორის ჩვენს მომავალ პროექტებში ამასაც ვიხილავთ. მეგონი არავის არ აქვს საქართველოს დამონტაჟებული და მეგონი პირველების ვიქნები როგორც ყოველთვის არ ვიქებ თავს ეგრეთებული ბუფერმაიონკას ხო ბუფერი აი არსებულ სისტემაზე ეს იქნებოდა მშვენიერი მიმართულება რადგანაც გვეძლევა იმის საშუალება რომ მითუმეტეს არ ვიყოთ დენის ასვლის შემთხვევაში მითუმეტეს როცა გვაქვს ეგრეთებული უცხოთი დენის წყარო არ ვიქნებით მიბმული კაჩიკათ არ გავხდებით რადგანაც პრინციპში ის განახორციელებს ბუფერს ხო ბუფერი ყოველთვის რომ მომაგებული არის სისტემურად ის ყოველთვის უნდა იყოს ჭარბი რადგანაც ჭარბი არა უბრალოდ პრინციპში მომაგებული სისტემურად, მაგრამ თვითონ ქვაბის მიმართულება ერთისას და მეორისას როცა მუშაობს ბუფერზე, უნდა იყოს 10, ხო, საერთ პრინციპში 25%-ით მეტი. ანუ ეს ნიშნავს იმას, როცა გვაქვს ჩვენ დაუშვათ და ჭირდება სისტემურად 20 კილოვატი, ну, დადგმული 20 კილოვატი სისტემურად, აუცილებლად ქვაბი უნდა იყოს გადამეტებული 25-30 კილოვატი, რადგან მან განახორციელოს ბუფერ ეგრეთებული ბუფერის და დატენვა და ამ სომაში სისტემურადაც იმუშავოს. არ უნდა ხდებოდეს პროპორციულად, ეს უნდა ხდებოდეს უბრალოდ ყოველთვის პროპორციულად რადგანაც არ უნდა ხდებოდეს თამიდებული ჯერ ბუფერის გაცხელება, შემდეგ სისტემური. არა, არავითარ შემთხვევაში სისტემურად ყოველთვის ერთი ქვაბის და მეორე ქვაბის როცა არის სისტემურად და სისტემაში გამოყენებული იქნება ბუფერი, ხო, ეგრეთებული ბუფერული რეზერვუარი უნდა გახოცილდეს სიმძლავრის შერჩევა ქვაბების ისე, რომ მან განახორციელოს ბუფერის შევსებას და სისტემაზეც მორგებული უნდა იყოს, ანუ სისტემა გაჩერებული არასოდეს არ უნდა იყოს. ეს არის კომფორტი, პრინციპში მიმართულება ჯერ ესეთი კომფორტის არა, იმიტომ რომ არსებული ბუფერის შემთხვევაში ჩვენ შეგვეძლება ყარსაწოლზე მომუშავე ქვაბის დაერთების შემთხვევაში აქედან გამოხორციელოთ ტემპერატურის მომზადება, რადგანაც სისტემაში არ დაჭირდება ყოველთვის, ხო, 65-70 და ასე შემდეგ 75 გრადუსი, რადგანაც ყარსაწოლზე მომუშავე ქვაბის ტემპერატურის მომზადების გაკონტროლება პირაპირი, ხო, სულ იმ სიტყვის მნიშვნელობა პირაპირი მიმართულებით ბუფერის გამოყენების გარეშე ვერ იქნება განახორციელება, რადგანაც ტემპერატურის მომზადება აქ არის სტაბილური, რადგანაც მან დარის აქ არის ყოველთვის 60-65, 70, 80 და 90 გრადუსი. ამიტომ ყარსაწოლზე მომუშავე ქვაბის შემთხვევაში ტემპერატურის მომზადების კონტროლირება არის შესაძლებელი მხოლოდ ერთ-ერთი მიმართულებით, ეს არის ბუფერი. რადგანაც ყარსაწოლზე მომუშავე ქვაბს ექნება საშუალება იმუშაოს ბუფერზე, ბუფერი ყოველთვის იქნება დატვირთული, ამასობაში სისტემას კიდევ ჯერ ვიმეორებ მორგებული, მაგრამ აი ამ კონცეფციებზე უკვე აქ აღარ აღნიშნე, იქნება უკვე იგივე სამსუნიანი თერმოსტატიკული მხოლოდ აგვექნება პრინციპში უკვე შერევა ტემპერატურის უფრო ტემპერატურის მომზადება, ამიტომ რომ ტემპერატურის მომზადება შესაბამისად უნდა იყოს მარგებული ფარზე. კიდევ ერთხელ გამიორდები, ყოველს ამჭირდება მე, დავუშვათ სისტემას უფრო სწორად, არ აჭირდება 65-70 გრადუსის გაშვება სისტემურად, რადგანაც ჯერ ერთ ისისაც მავნე იქნება, ამიტომ რომ PPR-ით არის ყოველთვის პოლიპროპილენი დაწყობილი სისტემა, PPR-ით მომუშავე სისტემაზე ეს უნდა გაითვალისწინოთ, არის მაქსიმალური ტემპერატურა 60 გრადუსი, ამას წესებულება არ ჭირდება და ეს ყოველთვის არის უკვე აქსიომები, ამიტომ არსებითი სისტემისთვის ყოველთვის არსებული სისტემისთვის უფრო სწორად ტემპერატურის მომზადება საკვაბი ზონიდან ისე უნდა იყოს მორგებული, რომ ტემპერატურის მომზადება ყოველთვის განსაზღვრული იყოს სისტემურად, სისტემის მასალისთვის, აი პლასტიკათი, ხო, პლასტიკი მიმართულება PPR, ხო, გარდა იმისა, რომ გარდა მეტალოპლასტიკის რადგანაც მას გაფართოების საშუალება, უფრო სწორად გაფართოების კოეფიციენტი აღემატება ეგეთწოდებული პოლიპროპილენის, აქ არ არის მავნე, მაგრამ ზუსტად ეს მიმართულება მიმართულების უფრო სწორად პრინციპში ის დაზღუვა რო ქონდეს, სისტემური დაზღუვა რო ქონდეს, ყოველთვის უნდა იყოს ტემპერატურული გაკონტროლების საშუალება, მაგრამ ტემპერატურული კიდევ ერთხელ გამეორდი, ტემპერატურული გაკონტროლების შემთხვევაში ეზღუდება ქვას უკვე გადაადგილება ნაკადების, ამიტომ სისტემური საკვაბის და სისტემას შორის არის მიმართულება ეგეთწოდებული ბუფერული რეზერვუარის. ბუფერული რეზერვუარი აძლევს საშუალებას ყარსაწოლზე მომუშავე ქვაბის გადაადგილებას ნაკადების, მისი დატენვის და სისტემურად უკვე მორგებული სიმძლავრის და შესაბამისად შერჩეული ბუფერული რეზერვუარის უკვე გახარჯვა სისტემურად. ელექტროქვაბის შემთხვევაში პრინციპში ეს მიმართულება არ ჩდება, რადგანაც ელექტროქვაბის შემთხვევაში ეს ჩდება მხოლოდ აი წაღარ ასაღონიშნები, როცა გვექნება მორგებული სისტემურად, მორგებული არა უბრალოდ გადავალთ უკვე ეგეთწოდებული დღის ტარიფი და ღამის ტარიფი, ამ შემთხვევაში შეგვიძლია გამოიყენოთ აგას თქვენ წარმოიდგენთ ბუფერი, რადგან ზუსტად იმ ღამის რეჟიმში შეგვიძლია და დავწენოთ ის სიმძლავრე უნდა იყოს შესაბამისი, რა თქმა უნდა პრინციპში, ხო, დავწენოთ ეგეთწოდებული ბუფერი და ბუფერი იმუშავებს უკვე სისტემურად მეორე დღეს, ხო,
4 მაზინზე დავუშვათ მეცოში მუშაობს ბუფერი, ღამის პერიოდში უკვე ელექტროქვაბი, უშუალო ტენის ბუფერს. სისტემორათაც მუშაობს, რადგანაც პრინციპში მას აქვს იმის საშუალება, რომ ღამის არეფიკაციად ეკონომიურ რეჟიმში დატვირთოს, უბრალოდ დატენოს ბუფერის და მოერგოს სისტემორათაც. ასეთი არის მიმართულება. მიგობრებო, კომბინირებული სისტემა ყოველთვის არის სამინტერესო ჯერ ისეთ, იმიტომ რომ ცუში ვაქ უკვე აქ აგრეგატების, ხო, ეძებული ცური აგრეგატები, ეს პირაპირ სული ამ სიტყვის მნიშვნელობით უკვე შეცხმა სისტემაში, იმათმა არ უნდა იმუშაონ ქაოსურად, ისინი ყოველთვის უნდა იყოს მორგებული სისტემაზე, შეჩეული სიძრავის და შესაბამისად და რა თქმა უნდა, მხოლოდ ამ ცივი აპარატის დაცვის აუცილებლობა, ესეც კიდევ ეჯერ მეორე უკვე აქსიომა, ელექტროქვაბის დაცვა, რა თქმა უნდა, აქ დიფერენციალური ავტომატით ეს არის უკვე ელექტროკვანძების ჩამოყალიბება, სხვა მიმართულება, რადგანაც აქ უკვე დაცვის დაცვა, ხო, უსაფრთხოება არსოდეს არა ოსმალმე, ოს არის პირაპირ მიმართულება, უსაფრთხოება სისტემურად, ამიტომ ელექტროქვაბის დაცვათ არის აუცილებელი. აი ეს მიმართულებები, ეს აქსიომები პრინციპში ყოველთვის არის და ყოველთვის უნდა იყოს სისტემურად ჩამოყალიბებული, შესაძლოა მის საათ, რადგანაც წინააღმდეგ შემთხვევაში გვექნება ის გაუღები, რასაც ქვია უსაფრთხოების ასე ვთქვათ, იგნორირების, ხო, უსაფრთხოების ნორმების იგნორირება საერთო სისტემურად არის მავნე. ამიტომ ეს უნდა გავითვალისწინოთ კიდევ ერთჯერ და ერთჯერ. მეგობრებო, გავითვალისწინოთ კომბინირებული სისტემა, ყოველთვის უნდა იყოს მორგებული უკვე სისტემურად და ყოველი ეს ასპექტი, ნიუანსი უნდა იყოს გათვალისწინებული. კეთილი და პატიოსანი იხილავთ უკვე პრაქტიკულ მხარეს, როგორც განსაზღვრიმე დავთავებას არსებული პროექტი და ეს შუალედური ეგეწოდებული პრინციპში უკვე ჩართვა იყო საწყისი ეტაპი და დაბოლოება, როგორც ყოველთვის იხილავთ. კეთილი და პატიოსანი მომავალ